ლეიბორისტების მორიგი მოწოდება პარტია ხელისუფლების წარმომადგენლებისგან კიდევ ერთხელ მოითხოვს საჯარო გახადონ მათი ოჯახის წევრების დასვენების ხარჯები. და ვიდრე ხელისუფლება მათ მოთხოვნას გამოეხმაურება პოლიტიკური გაერთიანება საკუთარი პარტიის წევრების საზაფხულო ხარჯებს აქვეყნებს, სადაც ჩამოწერილია, სად დაისვენეს და რა დაუჭდათ ლეიბორისტებს დასვენება. მოუწოდებთ კამერების წინ ხალხის გაჭირვებაზე ნიანგის ცრემლებით მოღვარღვარე ხელისუფლებისა და მათი სატელიტი ოპოზიციის წევრებს გამოაქვეყნონ საჯაროდ ინფორმაცია თუ სად ისვენებდნენ მათი მეუღლეები, შვილები, სიდედრები, სიმამრები და სხვა ოჯახის წევრები და რამდენი მილიონი დაუჯდათ საზაფხულო განცხრომა სოფლიო კურორტებზე.